Როგორ შეიძლება შედარებით ნაკლები ხარჯებით რეგიონულმა მედიამ ანალოგური მაუწყებლობიდან ციფრულ მაუწყებლობაზე გადასვლა შეძლოს? ეს საკითხი რეგიონული ტელეკომპანიებისთვის ამ ეტაპზე ყველაზე აქტუალურია. ახალციხის მეცხრე არხისთვის პრობლემურია როგორც ტექნიკური, ასევე ფინანსური მხარეც. მაუწყებლის გენერალური დირექტორი განმარტავს, რომ აღნიშნული პროცესი ძვირადღირებულია. რეგიონულ ტელეკომპანიებს კი ამისთვის შესაბამისი თანხები არ გააჩნიათ. მაია იველაშვილის თქმით, ასევე პრობლემას წარმოადგენს შესაბამისი კადრების არარსებობა. მისი აზრით, აუცილებელია თანამშრომელთა გარკვეულმა ნაწილმა გადამზადების კურსი გაიაროს. Telecompanii's directori იმედოვნებს, რომ ამ პროცესში ჩაერთვება როგორც სახელმწიფო, ასევე დონორი ორგანიზაციები. Წინააღმდეგ შემთხვევაში რეგიონულ მედია საშუალებებს ციფრულ მაუწყებლობაზე გადასვლა გაუჭირდებათ, აღნიშნავს მაია იველაშვილი. Am დროისათვის მარეგულირებელმა კომისიამ შეძლო ის, რომ მოგვანიჭა უკვე სიხშირეები, რა სიხშირეებზე ჩვენ ვიმაუწყებლებთ უკვე ციფრულ მაუწყებლობაზე გადასვლის შემდგომ. Უბრალოდ მიმდინარეობს ახლა ამ სიხშირეების მონიჭების პროცესი ტელევიზიებისთვის, ასევე ამ სიხშირეების შემდგომი ეტაპი გახლავთ უკვე ის ტექნიკური რესურსი შესწავლა, რა ტექნიკური რესურსიც გააჩნიათ ადგილობრივ ტელევიზიებს, რომ იმის მიხედვით უკვე მოხდეს იმ დანახარჯების დათვლა, რაც დაჭირდებათ კონკრეტულად ამა თუ იმ ტელეკომპანიას. Ციფრულ მაუწყებლობაზე გადასვლა მოკლე დროში ხდება, რისთვისაც რეგიონულ მედიას საშუალებათა დიდი ნაწილი მზად არ არის, ფიქრობს ტელეკომპანია ბორჯომის განვითარების მენეჯერი. ტრისტან ცუცქირიძის თქმით, მთავარი პრობლემა, რომ ფინანსური მხარია, ამაზე ყველა რეგიონული მაუწყებელი თანხდება, თუმცა დროის სიმცირე ტექნიკური მხარის მოწესრიგება, მოსახლეობის არაინფორმირებულობა ასევე არანაკლებ პრობლემას წარმოადგენს. Შეიძლება მოხდეს ისე, რომ ყველა მაუწყებელი ვერ გადავიდეს ციფრულზე დათქმულებადში. ეს გამოიწვია სხვადასხვა ფინანსურმა მიზეზებმა, ასევე იმ კლიმატურმა პირობებმა, რომ ანწადის სამუშაოებია ჩატარებელი. და მე ვფიქრობ, რომ ძირითადი პრობლემა არის არაინფორმირება, ინფორმირებულება, როგორც მაუწყებლების, ასევე მოსახლეობის. Telecompaniebs ciprul mauzqeblobaze gadasqvasdan dakavshirebit sakartvelos regionul mauzqebelta asotsiatsia ekhmareba. Svadasqva organizatsiebtan shekhodrebit asotsiatsia tsdilobs media sashualebebma protsesdan dakavshirebit amomtsuravi informatsia miiqon. Regionul mauzqebelta asotsiatsiis amasrulebeli direktoris tkmit, ert-erti mnishnalovani shekhodra Harris Corporationisa da telekompaniebis tsarmomadgeleb shori shedga, romelis asotsiatsiisa da saertashorso organizatsia Airex-is takhbarebit gaimarta. Harris im kompaniebs moitsavs, romlebis gadamtsem mauzqobilobebs atsarmoeben. Isini aseve uzrunu ყოფენ მონიტორინგს იმის შესახებ, თუ რამდენად კარგად მიეწოდება სიგნალი მოსახლეობას. ნათია კუპრაშვილის აზრით, მსგავსი შეხვედრები ციფრულ მაუწყებლობაზე გადასვლასთან დაკავშირებით რეგიონულ მედიას საშუალებებს მნიშვნელოვან დახმარებას გაუწევს. Ეს კომპანია, როგორც უკვე აღნიშნე, არის ერთ-ერთი ყველაზე ავტორიტეტული, მაგრამ დღეს არის არა მხოლოდ თქვათ მათი ტექნიკური საშუალებების და შემოთავაზებების პრეზენტაცია, არამედ ეს რეალურად, ეს პრეზენტაციები რეალურად დაეხმარება ტელეკომპანიების ხელმძღვანელებს, კარგად დაინახონ სურათი, რა ჭირდებათ, როგორ უნდა გადავიდნენ ციფრულ მაუწყებლობაზე, ანუ გარკვეულწილად ტრენინგის ერთგვარი ფუნქციის მატარებელიც არის დღევანდელი შეხვედრა. მსგავსი შეხვედრები დაეხმარება რეგიონულ მაუწყებლებს, რომ შეიტყვენ მეტი უახლო ლეგალური ტენდენციების შესახებ სამაუწყებლო ბიზნესში და შეიტყონ იმ შესაძლებლობების შესახებ, რასაც მათ მისცემს ციფრული მაუწყებლობა. ციფრულ მაუწყებლობაზე გადასასვლელად რეგიონულ მედიას საშუალებებს დაახლოებით 20,000 ამერიკული დოლარი ესაჭიროებათ. აღნიშნული თანხა საჭიროა როგორც ინფრასტრუქტურის შესაცვლელად, ასევე მულტიპლექსის ასაგებად. წინააღმდეგ შემთხვევაში ტელეკომპანიები ვერ დაფარავენ გავრცელების იმ ზონას, რომლის დაფარვის ვალდებულებაც საერთაშორისო კომუნიკაციების ქსელმა მაუწყებლებს დააგისრა.